სამისხი და მალე ვინ ეღვინო ხერტიალი. ეგება წაღმა ვიფიქრო სოფლის უკუღმა ტრიალი. ეგება გულის ვარამი ჩავკლა მა ჯიხვის რქაშია. თვალწინ დამიდგეს ლამაზი ჟრჟოლა მამკიდოს ტანშია. დეზივკრა ჩემსა ლურჯასა გადავერიო ზღვაშია. თქვენთან ძაღლივით სიცოცხლეს სიკვდილი მიჯობს ცდაშია. ვერ მააწონებთ კარგ ყმასა რაც არ უჯდება ჭკვაშია. ეს ლექსი ვაჟა-ფშაველამ 25 წლის ასაკში დაწერა. ჯანღონი ცავსემ, ახალგაზრდამ 1886 წელს. ეს ის ცნობილი წელი გახლავთ, როდესაც ილია ჭავჭავაძემ თქვა, ჩვენ ძველებმა კალამი უნდა გადავდოთ და ვაჟას დაუთმოთო გზა. გაივლის დრო. თითქმის მეოთხედი საუკუნე, 23 წელი. 1909 წელს სხვა ხანგრზე მღერის, სხვა ტკივილს ამხელს. დამისხი დამალევინე ჭაბუკობაში ვყვიროდი. როცა მოვცადე სოფელი ჩემს უსირცხობას ვკვირობდი. ნუ მისხამ აღარ მესმევა კახური ვაზის ნაჟური გულს მიწლავს, გონებას მირევს, განაგონარი, ნახული. არაფრად არა ვარგნილ ვარ მშობელი ქვეყნის მსახური, არა მე არის ჩემზე და დედის რძის მსგავსი კახური, არა მე არის ეს ღვინო ჩემზე ეს ქუდიც ნახური. ნუ მასმევ, აღარ მესმევა ყელში არ ჩადის გუბდება, მაღლა წამღები ოცნება უფსკრულისაკენ ბრუნდება. კაცო, გაიგე ირწმუნე გულის ძარღვების ტკრციალი, რა კი არ იშლით ამივსე ჩხამ ნაღველი თაფიალი. იმას შავირგებ, ღირსიც ვარ უღირსი ოხერთიალი. პურიც წაიღეთ, არ მინდა არა მე არის ჩემზე და ვერა უშველე მიწას ანეულს მოსულს ქერზე და ჯეილმა. ახლა რას უშվել? თმა გამითეთრდა ყბებზე და.